Ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოს თავდაცვის უწყებაში მიმდინარე რეფორმებს მხარს უჭერს. Სწორედ რეფორმებზე ისაუბრა თავდაცვის მინისტრმა ამერიკის თავდაცვის მდივნის თანაშემწის მოადგილესთან შეხვედრაზე. ლევან იზორიამ პენტაგონის წარმომადგენელს პოლიტიკური, ასევე თავდაცვისა და უსაფრთხოების სფეროში პრაქტიკული მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა. მან დაადასტურა კიდევ ერთხელ ორ ქვეყანას შორის არსებული სტრატეგიული თანამშრომლობის გაღრმავების აუცილებლობა მომავალში, გამოუცხადა მხარდაჭერა, მტკიცე მხარდაჭერა იმ ტრანსფორმაციის პროცესს, რომელიც ჩვენს უწყებაში მიმდინარეობს. ვაფასებ ქართული კონტინგენტის თანამშრომლობას ამერიკელ სამხედროებთან ავღანეთში და საქართველოს წვლილს საერთაშორისო უსაფრთხოების საქმეში. მინდა გამოვხატო ჩემი მხარდაჭერა საქართველოს თავდაცვის უწყებაში მიმდინარე რეფორმების მიმართ. იმედი მაქვს განხორციელებული რეფორმები საქართველოს შეიარაღებულ ძალებს წარმატებას მოუტანს.